Телекомпания сезони цармогидгент. Эпоха, ромлише сахебац гуа интересевс. Кацоцхлебули история. Митеби да реалуба. Намдуйли дак алби амбеби. Ковел куирас, швейцаадзе. Журналист Бесо Чубиниджи саавторо кадацемаши. Сталин. Самом что добился от Зульфа Стелема Куреблева. Эс телекомпания сезония, мы журналисты Бесо Чубиниджи вар гадацемит Сталин. Скажите, залин саинтересо тема за минда, чем с монологчи гесаубро, тема ромелиц, арам холо сталинури эпохи с периодчи, армед, албат икамдец да имис мерец, колтвис икнеба метат урацаев. Ахалгаздобис роли. Упросо, сахемципос роли ахалгаздобис ахздис сакмеши. Ан икнеб ахздиса царада дахмаребис гверчит гомис да асешем. Моклет, ольшем тхоюствис, тема эртия. Сахемципо да ахалгаздоба. Равал дебуле бебиакс, конкретулот ахалгаздоба сахемципос мимарт, да равал дебуле бебиакс сахемципос ахалгаздобис мимарт. Могет сеневат, эс тема, гансакутребулат мишнолован ико сталинуру эпокис дрос видре мис гардацвалебамде. Икмнебода уамрави социалури проекти, икмнебода уамрави культуру саганманатвело кейра, полуболо гахсов талбат, икмнебода Эгрец одебули, да сасвенебели банакеви. Кавида периоди, Сталинс гардацвалебис шемдег, ават сахсенебели Хрущовис периоди датгада, титко сам кволаперма нелнела шаубнели маса шеимбоса, маграм. Рогорц чанс, эс проблема дгесац дгас сахемципоши да. Албат рагаца цвели сталинури эпокис периоди дан, Агеба шедло небесмир хелисуплебас, а моздат слиз гамелобаши, ахалгаздобастан мимартебаши. Матим хардач эрис темастан дакавширебит. Тумца ратомгац уремиром гада брундеба, гзамере гамучтебао, исе моздис хоме, чвен схола хелисуплебас. Арада каэдинеба ахалгаздобит залян диди нацили сакартолодан, самцухарот ис интеллектуалур нацили, ромелиц хола заметат чирдеба, чвен укэкнис момоалс. Диди ханьо мушаут, чуэни гунди сталинури эпокис айам конкретул темазе, шеви савод ра роли екисребо да савла ганатлебас им периодчи. Ра да дебити да, моди вихот объектуреби да, ра уархопити гавленеби конда тундац идеологи урат машин ахалгаздобазе им системас. Пакти эртия, дгэс эрти проблемис цинаше датга ахалгаздоба. Мас тавис самшоблоши гачереба агарбна. Эски хвелазе диди данашаулия. Тамис альтернатива ико зустатат сталинис мьер мопикребули савла ганатлебис да приоритетебис ис нусха, ромелиц сцоредацром ахалгаздобис сакутар квеканаши дасакмебас, шромас, ганатлебас да реализебас моицауда. Маграм самцухарот им эпокизган холод Судзе саубровт. Так аргзи араперзерда, каргиц беври ихо. Кансак утребит, ахал газдобис проблемептан дакавширебит. Икнеб ахалма, там момаолма хелисупалма, гайтуалисцинос, да шеисаулос, мет икитхос. Урмокрулс да чорепски ярда уджерос, адгез да ицигнебит, айкитхос, амоицерос документебс гадахедос, архивепши икекос да исенахос. Рогор учерда харс. Ахалгаздрудул проектевс да ахалгаздрудул цховребас Сталини. Эс гадацема Сталиния, ме журналисти Бесо Чубиниджи вар, телекомпания сезонса. Агнишнули масала, ромелзец ахла минда могитхрот, шейхеба Сталинис номер 227 брдзанебас. Албат бёрма ицит Сталинис эс ситуэби. Арцети набиджи укан. Тиях батонебо, эс брдзанеба асе иномреба. Орас отзда швиди. Ам брдзанеби шесахеб, уамрави миткма, моткма урцелдебода Сталину периодчи, да раткма унда Сталинис гардацвалеби шемдегац Хрущовис периодчи. Та зогадат, рас моицавда, та риствис ихо камизнули эс брдзанеба. Машасе, амбави Брдзанеба номери орас отзда швидиса. Отступать дальше значит загубить себя,
и загубить вместе с тем нашу родину. Каждый новый клочок, оставленный нами территории, будет всемерно усиливать врага и всемерно ослаблять нашу оборону, нашу родину. Поэтому надо в корне прекратить разговор о том, что мы имеем возможность без конца отступать, что у нас много территорий, страна наша велика, богата, населения много, хлеба всегда будет в избытке. Такие разговоры являются лживыми и вредными. Они ослабляют нас и усиливают врага, ибо если не прекратим отступление, останемся без хлеба, без топлива, без металла, без сырья, без фабрик и заводов, без железных дорог. Из этого следует, что пора кончать отступление. Ни шагу назад! Таким теперь должен быть наш главный призыв. Надо упорно, до последней капли крови, защищать каждую позицию, каждый метр советской территории, цепляться за каждый клочок советской земли и отстаивать его до последней возможности. Наша Родина переживает тяжелые дни. Мы должны остановить, а затем отбросить и разгромить врага, чего бы это нам ни стоило. Немцы не так сильны, как это кажется паникерам. Они напрягают последние силы. Выдержать их удар сейчас, в ближайшие несколько месяцев, это значит обеспечить за нами победу. Сталинис историули брдзанеба номери орас отстащвиди. Арцети набиджит укан. Отхмоцио децлис цинат атасхрас ормоц даорицлис отста рваивлис. Сталинма гамуса брдзанеба номери орас отстащвиди. Цитал армияши дисциплиниса да цесригис ганткицебиса да сабрдзоло позициебис თვითნებურად მიტოვების შესახებ, რომელიც ცნობილია, როგორც ბრძანება არც ერთი ნაბიჯით უკან. ეს ბრძანება გამოიცა სტალინგრადის ბრძოლის წინ და მასში ასახული იყო 1942 წლის ზაფხულში გერმანიას საბჭოთა კავშირის სამხრეთის ფრონტზე შექმნილი კრიტიკული ვითარება წითელი არმიისთვის. Ივლისის შუა რიცხვებში ვერმახტმა 400 კილომეტრზე გაარღვია საბჭოთა არმიის თავდაცვის ხაზი და დაიწყო შეტევა კავკასიასა და სტალინგრადზე. კონტრდარტყმისას სტალინგრადის ფრონტის სარდალი სიმონ ტიმოშენკო ჯარებმა ტანკების დიდი ნაწილი დაკარგეს და ვითარების თავიანთ სასარგებლო შემოტრიალებას ვეღარ ახერხებდნენ. Წითელ არმიის უკან დახევა საბჭოთა კავშირის დამარცხებასთან იყო ასოცირებული და დამოუკიდებლობის დაკარგვით იმკვრებოდა. ბრძანება ნომერი 227-ში საბჭოთა ხელისუფლებამ სიმართლე უთხრა მოსახლეობას ფრონტზე შექმნილი მდგომარეობის შესახებ. სტრატეგიული ინიციატივა, რომელიც მოსკოვთან გერმანელების შეტევის მოგერიებით მოიპოვეს, კვლავ დაიკარგა. 1942 წლის ივლისში ნაცისტებმა შეძლეს ოკუპაცია იმ ტერიტორიისა, რომელზეც ომის დასაწყისში 70 მილიონი ადამიანი ცხოვრობდა და ყოველწლიურად 50 მილიონი ტონა პურსა და 10 მილიონ ტონა ლითონს აწარმოებდა. საბჭოთა კავშირის მტერთან ადამიანურ და მატერიალურ რესურსებში უკვე უპირატესობა აღარ ჰქონდა. ბრძანება ნომერი 227-ის პათოსი შემდეგი იყო.
უკან დახევა საკუთარი თავისა და სამშობლოს დაღუპას ნიშნავს. ამიერიდან თითეული მეთაურისთვის, წითელ არმიელისთვის, პოლიტმუშაკისთვის დისციპლინის რკინის კანონი უნდა მოვითხოვოთ. არც ერთი ნაბიჯით უკან, უმაღლესი მთავარსარდლობის ბრძანების გარეშე. წითელი არმიის წარუმატებლობები ცოცხალი ძალის მასებისა და ტექნიკის მართვაში დაშვებული შეცდომების გარდა განპირობებული იყო სამხედრო მოსამსახურების ფსიქოლოგიური დათრგუნულობით, უკან დახევის აშკარად გამოხატული სინდრომით. საბჭოთა კავშირის თავდაცვის სახალხო კომისარმა და უმაღლესმა მთავარსარდალმა სტალინმა უკან დახევის მთავარ მიზეზად არმიის ნაწილებსა და ქვედანაყოფებში არასაკმარისი წესრიგი და დისციპლინა მიიჩნია. მან ბრძანება ნომერი 227-ში ფრონტების სამხედრო საბჭოებისა და უწინარესად ფრონტის სარდლებისგან მოითხოვა. უკან დახევის განწყობის ლიკვიდაცია და რკინის ხელით აღკვეთა იმ პროპაგანდისა, რომ კიდევ შეიძლება უკან დახევა აღმოსავლეთით და ამით არაფერი დაშავდება. არმიის სარდლობამ, რომელიც დაუშვებს დაკავებული პოზიციებიდან ჯარების თვითნებურად უკან დახევას, პასუხი უნდა აგოს სამხედრო ტრიბუნალის წინაშე. არმიის სარდლები ბრძანების შესრულებას ავალებდნენ კორპუსებისა და დივიზიების მეთაურებსა და კომისრებს. ისინი თავის მხრივ პოლკებისა და ბატალიონების მეთაურებსა და კომისრებს. იმ ასეულების, ბატალიონების, პოლკების და დივიზიების მეთაურები და კომისრები, რომლებმაც საბრძოლო პოზიციებიდან უფროსი მეთაურის ბრძანების გარეშე დაიხიეს, ნომერ 227 ბრძანების მიხედვით ცხადდებოდნენ სამშობლოს მოღალატეებად, რომლებსაც დაუნდობლად უნდა მოპყრობოდნენ პანიკიორები და ლაჩრები. ადგილზე უნდა განადგურებულიყვნენ. ბრძანება ნომერ 227-ში ერთ-ერთ მნიშვნელოვან რეპრესიულ ზომად დასახელებულ იყო წითელ არმიაში საჯარიმო ბატალიონების ფორმირება, რომლებშიც შევიდოდნენ ის საშუალო და უფროსი მეთაურები, აგრეთვე პოლიტმუშაკები, რომლებმაც დისციპლინა დაარღვიეს ლაჩრობის გამო. ამ ბატალიონებს გზავნიდნენ ფრონტის ყველაზე რთულ ადგილებში, რათა სისხლით გამოესყიდათ თავიანთი დანაშაულის სამშობლოს წინაშე. არმიაში 5-დან 10-მდე ასეთი საჯარიმო ბატალიონი იყო, 150-200 კაცის შემადგენლობით. ამ ბატალიონებში იგივე მოტივით უშვებდნენ უმცროს მეთაურებსა და რიგით ჯარისკაცებსაც კი. ამის გარდა თითოეულ არმიაში უნდა ჩამოეყალიბებინათ 3-5 ეგრეთ წოდებული გადამღობი რაზმი, თითოეული 200 კაცის შემადგენლობით. ბრძანების მიხედვით ეს რაზმები უნდა ყოფილიყვნენ დივიზიის ზურგში და პანიკისა და არეულობის შემთხვევაში ადგილზე დაეხვრიტათ პანიკიორებიც და ლაჩრებიც. მოგვიანებით ბერმა ეგრეთ წოდებულმა ექსპერტმა ეს ყველაფერი მეტის მეტად მკაცრ ზომად მიიჩნია, მაგრამ ეს იმჟამინდელ უმწვავესი ოპერატიული ვითარების შედეგი იყო. ბრძანება ნომერი 227 დიდი სამამულო ომის წლების ყველაზე ძლიერი დოკუმენტია მისი სიღრმითა და ზნეობრივი შინაარსით, განაცხადა საბჭოთა კავშირის მარშალმა ალექსანდრე ვასილევსკიმ. ამ ბრძანების გამოცემის შემდეგ საბჭოთა არმიამ ნელა, მაგრამ მაინც შეაჩერა გერმანელ ფაშისტთა შეტევა და ეს მოხდა სტალინგრადის ქუჩებში. ჰიტლერელებმა ვერ შეძლეს ჩანაფიქრის განხორციელება. დაეპყროთ ქალაქი და გადაეჭრათ ვოლგის უმნიშვნელოვანესი სატრანსპორტო არტერია. საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების წინააღმდეგობამ კი მნიშვნელოვნად მოიმატა. შედეგად ჯერ სტალინგრადისთვის ბრძოლა, შემდეგ კი დიდი სამამულო ომი გამარჯვებით დასრულდა. ჩვენი მხრივ აქვე ერთ ისტორიულ მოვლენას გავიხსენებდით, თუ რატომ ეს თავად მაყურებელმა დააკავშიროს ერთმანეთთან. დიდგორის ბრძოლა
და დავით აღმაშენებლის სტრატეგია. უკან დასახევი გზების ამოქოლვის შესახებ. Тема, რომლის შესახებაც ახლა მინდა გესაუბროთ, მეტად როგორც იტყვიან სენსიტიურია და ცოტა არის ზნეობასთან ფრიად მიახლოებული. Რამდენად დაცული იყო ზნეობის ნორმა, ზომა და წონა სტალინურ პერიოდში და ზოგადად რა როლი მიუძღვის ამ მეტად სენსიტიურ საქმეში სტალინს ლენინთან მიმართებაში. Ალბათ ხსენიათ ბევრი იმის შესახებ, რამდენად რბილად რომ თქვათ აღვირახსნილ ცხოვრებას ეწეოდა თურმე ლენინი, მაგრამ ვინ იყო მისი შემაკავებელი ძალა, ვინ იყო მისი კოორდინატორი, ვინ იყო ის წონა და ვინ იყო ის სახელი, ვისაც შეეძლო მოეხდინა გავლენა ლენინის სიტყვაზეც კი. დიახ ბატონებო, ეს იყო სტალინი. სტალინის როლი ზნეობრიობის თვალსაზრისით ლენინთან მიმართებაში. მინდა შემოგთავაზოთ გაზეთ ასაულ და სავალის 2022 წლის იანვრის ინტერვიუ სიმონ მასხარაშვილთან, რომელიც საინტერესო სტატიას აქვეყნებს სათაურით: ვის უნდა რქმეოდა ლენინის ცოლი, ინესა არმანს თუ ნადეჟდა კრუპსკაიას? ეს სტალინმა გადაწყვიტა. Профессори Симон Масхарашвили им гарқунилебиса да хрцнобис масштабებს აღწერს, რომელიც ბოლშევიკური ელიტა და განსაკუთრებით ლენინ ტროცკის ხროვა თავის დროზე ცხოვრობდნენ. მეცნიერები დაბეჭდებით აცხადებს, რომ უზნეოთა პოლიტიკურ დოხში სტალინი თავისი ზნეობრივი და მორალური ფასეულობებით თითქმის ყველა ლიდერისგან გამორჩეული იყო. Ультрамемарцхенები და ფუტურისტები, როგორც წესი, ტრადიციებს, ოჯახის კულტს, საუკონოვან წესრიგსა და ეროვნულ ფასეულობებს ბორკილებს უწოდებდნენ. სწორედ ამ იდეოლოგიის ხალხი მოვიდა 1917 წლის 7 ნოემბრის პეტრე პირველისა და ეკატერინე მეორის მიერ შექმნილი იმპერიის სათავეში. და რომ არა სტალინი, დღეს რუსეთისგან უკვე ბუნდღაც არ იქნებოდა დარჩენილი. მაგალითად, ლენინმა Бронштейн Троцки, რომელიც კომუნისტური იმპერიის დასაწყისში ლენინთან ერთად ქვეყნის ერთპიროვნული მმართველი იყო, არ მალავდა და დაუფარავად აცხადებდა, რომ არა ველური კავკასიელი სტალინი მედალენის კარგახნის წინათ გვექნებოდა განადგურებული ის სიმახინჯე, რასაც ოჯახი ქვია. Арсебов стереотипи, титкос мсофлио революциис акуятебули идеит шепкробили троцкисган, განსხვავებით ლენინი ბევრად უფრო კონსერვატორი და ზნეობრივი ფიგურა იყო, კითხულობს ჟურნალისტი. Аравитар შემთხვევაში პასუხობს სიმონ მასხარაშვილი. Ორი ვერტნერი იყო. ლენინი და ტროცკი ცდილობდნენ ჯერ რუსეთი და საბჭოთა კავშირი ექციათ დიდ ექსტრემისტულ ლაბორატორიად, ხოლო შემდეგ მთელ მსოფლიოზე გაერცელებინათ თავიანთი შაბნელი გეგმები. არი ფიქრობთ, რომ ებრაული წარმოშობის ლევ ტროცკი მოწოდებით სიონისტი გახლავთ და სხვა ერებისა და რელიგიების დაჩაგვრის ხარჯზე მოწოდებული იყო ებრაელებისა და მათი რელიგიის გასაძლიერებლად. არამც და არამც, არაბის რუსეთში იმდენი სინაგოგა არ დაუნგრევია და იმდენი ებრაელი არ დაუხრეტია, რამდენიც ებრაული წარმოშობის ლევ ტროცკის. დიახ, ადოლფ ჰიტლერის შემდეგ ებრაელების დევნა შევიწროებასა და მასობრივ მკვლელობაში ყველაზე მეტად თავი გამოიჩინა ებრაელმა ლეიბა ბრონშტეინ ტროცკიმ, ლენინ ტროცკის სოციალისტური ხროვისთვის. ადამიანის სექსუალური ორიენტაცია, რელიგია, სახელმწიფო და ოჯახი აბსოლუტურად არაფერს წარმოადგენდა. თვით ის ფაქტი, რომ საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა პირველი სახალხო კომისრად გიორგი ჩიჩერინი დანიშნეს, უკვე ყველაფერზე მეტყველებს. საქმე ისაა, რომ იტალიური წარმოშობის ჩიჩერინი, რომელიც
полиглоти гахлдат, ара марто мтел русул элиташи, ара мед мтел соплиоши цнобили да агиаребули хомосексуали гахлдат. Георги Чичерини, им дена да агвирахсни да знеда цемули персона, ихо, миси муадгилеби, мчевлеби, мдивнеби, ту дацвис самсахуриш танамшнолеби, параллелурат Чичеринис кмребис функциас итавсебдрен. Чичерини Ленинис паурти ихо да тавис хомосексуалоба зарцмалавта. Ленинис, Троцкиса да Чичерниз гарда, киде ромели большевикури элитарули нацилебидан гамоирчеуда, цхоробис агвирахснили цесит да стилит, винме. Итхлоб журналисты. Амхрев гаморчеулиам соплиоши пирвели кали министри. Да схвада схвадрос, сабчота кавширис сагангебо да срулуплебиани елчи, шведечи. Норвегияши, Америки Шертебу Штатепса да Мексикаши, Александра Колонтай, ромлис намдвили гвари, Домонтовичия. Александрас мама Михаил Домонтовичи, Русетис империис, цнобили да царчинебули генерали его. Колонтай да Александрас эртерти кмрис гвария. Александра Колонтай дидгваруани. Маграм идеури коммунисти иго да серьезулат ассабутебда оджахис абсурдулобас. Мас миачнда ром калиствис эрдроулат сами да отхи мамакацис цолоба аравитар проблемас арцармоадгенда. Упро метиц Александра Колонтай исе цхоробда кидец да иго периодеби роца мас эрдроулат сами отхи кмари хавда. Саинтересуа амхриви рогор гамои куребода Ленини. Ану хавда туара октомбрис революциис белад зертроулад рамдени мецоли. Итхулов журналисты. Рогор згитхарит, оджахис институтисадми Лениниса да Лев Троцкис. Тамоки дебулеба абсолютурат идентури ихо. Александра Колонтай Ленинис эртерти сакуалерви пироне багахта да саертот большевикур элиташи ძალიან модури იყო ჰომოსექსუალურ ბისექსუალური სამკუთხედები. Ამ ხრივ განსაკუთრებით აღსანიშნავია მომღერა ლუბოვ ორლოვას რეჟისორ გრიგორი ალექსანდროვისა და კინორეჟისორ სერგეი ეიზენშტეინის აღვირახსნილი სასიყვარულო კავშირი. იგივე შეიძლება ითქვას ვლადიმერ მაიაკოვსკის, ლილი ბრიკისა და Прикис кмрис уртиертобазе. Расац фактобрива чецира удидеси поэти. Лилия Брики. Мере гахва катаняни. Эсис катаняния ромлис шесахебац Элдар Рязановис фильмши Слоким парам и политис киногмири тави шекварабул сеубнева. Катанянептан эртат вардапатижебулио. Арсебос снобеби Троцкис бисексуалоби шесахебац. Мас Мексикаши канонир цолтан эртат хавда меоре цолиц. Мексикели мхатрис Диего Риверис цоли Фрида Кало. Ромелиц мазе 31 წლით умцроси иго. Рад шехеба Ленис мас эрдроулат ორი цолиц хавда. Надежда Крупская да Инесса Арманди. Франги аристократи. Ленини арасодес манавда ром Инесса миси канониери цоли иго. Эсе иги ра гамодис, большевики лидереби сазгвлебс ара марто сахелмцифоебса да эрэбс шорис арцнобднен, матвис необриви сазгвлеби цашлили иго. Абсолютурат. Русули большевикебис элитас аравин айдзулебда асе гарқмнилад эцхора, маграм майнц гарқмнилебаши чайдзира упро метиц. Русули элита имденад гарқмнили иго императори Николос Меорис дамхобас, беври ниси натесави сихарулита чехта. Радган императори мат садзрахиси да самарцхино сексуалури кавширебис легализебаши хелс ушлида. Миухедават амиса гарқмнилебас верц Николос Меори асцла. Ай магалитат, цнобили мсахиоби да балерина Матилда Кшенская, эртроулад иго рогорц Николос Меорис, исе миси Бидзашвилис,
საყვარელი. Ам агуйрахснили кавширис шедегат дабадебули кишенскаяс важи, რომელიც ашкарат романови иqo da эмиграციაშიც романевад იწერებოდა. Асе гардаიცვალა რომ ვერ გაარკვია ვინ იყო სინამდვილეში მისი мама. Русетис императори Николос მეორე თუ Николос მეორის ბიძაშვილი. Схватаშორის Николос მეორის უმცროსი ძმის Михаил Романовის მეუღლის Наталья Брисковас сахли პირველი მსოფლიო ომის მსვლელობისას გადაქცეული იყო მეფის დაუძინებელი მტრების ბუდეთ, სადაც გამუდმებით Николос მეორის დამხობაზე საუბრობდნენ. Ამის მიზეზი ის გახლდათ, რომ იმპერატორმა ნატალიასა და მიხელს კავშირი მორგანისტულ ურთიერთობად მონათლა. სხვათაშორის იგივე შეიძლება ითქვას დიდი ბრიტანეთის სამეფო ოჯახსაც. მოგესენებათ, დღემდე გადაჭრით ვერავინ ამბობს. Уинстон Черчилли, мართლა ლორდი ჩერჩილის შვილი იყო თუ ინგლისის მეფის უკანონო შვილი. ერთი რამ ცხადია. როცა ელიტა ასე გარყვნილია, დაბალი სოციალური ფენაც სიამოვნებით ეძლევა გარყვნილებას. Რა მორალური კრიტერიუმებით მოქმედებდა ამ ყველაფრის ფონზე მაშინ სტალინი? 1925-26 წლებში სტალინმა გააუქმა მშრალი კანონი. Политбюродан Гаадзева, Каменеви, Зиновьеви да Троцки. Дамат нацлот да Цинаура и Койани, Молотови. Да схва тана мебрзолеби. Саболот Сталинма дзала уплеба хелши атасхраз озда ацелса иго. Роца Троцки сапчота кавширдан укве эрти цлис Гаадзеве були иго. Атасхрас оздохути цлидан Сталинма дайцхо революции из Беладебиса да цнобили лидеребис биографиების შეფუთვა და მათი ცხოვრებიდან უხამსი დეტალების საგულდაგულო დამოკლეჯვა. ჩემთვის დღესაც წარმოუდგენელია, როგორ მოახერხეს იოსებ სტალინმა ნინის ცხოვრებიდან და ბიოგრაფიიდან ინესა არმანდის ამოშანთვა და მიჩქმალვა. ინესა არმანდი გახლდათ ნადეჟდა კრუპსკაიაზე ბევრად აქტიური, განათლებული და ცნობილი ქალი, რომელიც ლენის გვერდიდან არ შორდებოდა, მაგრამ მოხდა ისე, რომ სტალინის აქტიური მეცადინობითა და ჩარევით ლენინის მეუღლედ კაცობრიობამ გაიცნო არა არმანდი, არამედ კრუპსკაია. ფაქტობრივად ისე მოხდა, რომ ვის უნდა რქმეოდა ლენინის ცოლი, ინესა არმანდს თუ ნადეჟდა კრუპსკაიას, ეს სტალინმა გადაწყვიტა. ინესა არმანდი 1920 წელს ტიფით გარდაიცვალა. პირიქით რომ მომხდარიყო და კრუპსკაია მომხდარიყო, ლენინის თანამეცხედრე უსათუოდ ინესა არმანდი გამოცხადებოდა. სტალინი იყო კაცი, რომელიც ოჯახის დანგრევისთვის, თვითკვლელობისთვის და მეგობრის ცოლთან ყალატისთვის სჯიდა. მაგალითად, ვინ დასაჯა სტალინმა მეგობრის ცოლთან ყალატის გამო? Сталинма уничтерес картвел генерал полковникс Парфиле Чинчибадзес, რომელმაც პრუსიის დედაქალაქი კენიგსბერგი აიღო, არმიის გენერლობა და მარშლობა მხოლოდ იმიტომ არ მიანიჭა, რომ ის კოლეგის ცოლის საყვარელი იყო. Კერძოდ, პორფილე ჩანჩიბაძე ყვარობდა არმიის გენერლის ულამაზესი და უნიჭერესი ივანე ჩერნიახოვსკის ცოლს. თავის მხრივ ჩენიახოვსკი, რომელიც მარშლობაზე იყო წარდგენილი და 1945 წელს ტრაგიკულად დაიღუპა, სხვის ცოლებს დაძლევდა და დიდი მუსუსი სახელი ჰქონდა გავარდნილი. სტალინმა უმკაცრესი მითითებით უკლებლივ ყველა მხედართმთავარმა, რომლებსაც ცოლები მოსკოვში ყავდათ და ფრონტებზე ფრონტის ცოლებს არიშორებდნენ, უარი თქვა ამორალურ ცხოვრებაზე. Цинамде შემთხვევაში მათ კარიერულ წინსვლას ერთხელ და სამუდამოდ დაესმებოდა დიდი წერტილი. თუ თანამდებობის პირის ორმაგი ცხოვრების შესახებ ინფორმაცია გავრცელდებოდა და სკანდალი აგორდებოდა, პიროვნება სამუდამოდ გამოემშვიდებოდა კარიერასაც და დაიჯდებოდა კიდეც. ყავდა თუ არა სტალინის უკანონო შვილები? პირველად ამის შესახებ ინფორმაცია გავრცელა მონტეფიორემ, მისი ცნობით, იაკობის, სვეტლანასა და ვასილის გარდა ბელაც
сумцире ორი ბიჭი ჰყავდა. Константине Кузакови და Александре Давидови. Константине Кузакови საბჭოთა კავშირის სახელმწიფო რადიო კომიტეტის თავმჯდომარე იყო, რომელსაც ვიღაცის უჩინარი ხელი ყოველთვის ფარველობდა. Ერთ-ერთი ცნობით Константине Кузакови, რომელიც ფრონტზე იბრძოდა, ერთხელ კრემში გამოიძახეს და კორიდორში, სადაც ისიდგა, სულად შემთხვევით ჩამოიარა სტალინმა. ბელადი შეჩერდა. Ახალგაზრდას თვალებში ჩახედა, დაახლოებით ერთი წუთის შემდეგ ჩუმად ჩაიცინა და წავიდა. არანაირი აფიშირება, არანაირი ზედმეტი აქტიურობა. Кузаковის დედასთან სტალინს ურთიერთობა ჰქონდა გადასახლებაში. Როცა მისი პირველი და უკანასკნელი სიყვარული კატო სვანიძე უკვე გარდაცვლილი იყო. Ამის შემდეგ ტურუხანსკიში გადასახლების დროს სტალინს ურთიერთობა ჰქონდა კიდევ ერთ გოგონასთან, რომელთანაც შეეძინა ალექსანდრე. Რით დასტურდება, რომ Кузакови და დავიდოვი სტალინის შვილები იყვნენ? ვასილი სტალინის ვაჟმა ალექსანდრე გურდონსკიმ სიკვდილის წინ სახელმწიფოს ჩააბარა თავისი დნმ. რუსეთის ერთ-ერთ არხზე პირდაპირ ეთერში დადასტურდა, რომ Кузаковისა და დავიდოვის შვილების დნმ ზუსტად დაემთხვა ბურდონსკის დნმ-ს, რაც 100%-ით ადასტურებს იმას, რომ ისინი სტალინის შთამომავლები არიან. ცნობისთვის, კონსტანტინე Кузаковს ერთხელ რაღაც შეეშალა და რომ არა ვიღაცის მფარველობა აუცილებლად დაიჭერდნენ. როგორც ჩანს, სტალინი თავის შვილებს შორიდან თვალსადენებდა და ფარველობდა. შეგახსენებთ, ეს იყო ინტერვიუ სიმონ მასხარაშვილთან გაზეთ ასალ დასავალიდან ჟურნალისტ ტიტო ჩუბინიცისგან. ჩვენი გადაცემის გუნდი გვირდებათ, რომ უახლოეს მომავალში სტუმრად შეხვდება სიმონ მასხარაშვილს და წარმოგიდგენთ მასთან ვრცელ და საინტერესო საუბარს. გადაცემისთვის სტალინი. ესეც ასე, დღევანდელი გადაცემაც მორჩავ. ფიქრობ, რომ საინტერესო რუბრიკები შემოგთავაზეთ და აქვე გადაცემის დასასრულს მინდა გითხრათ ერთი რამ, რითაც დავიწყე და დღევანდელი ჩემი მონოლოგი რაზეც იყო, ალბათ ისევ იმ თემით დავასრულებ. ზოგადად ის პრობლემა, რომელსაც გადაწყვეტა, რა თქმა უნდა, 1 და 2 წელიწადში არ უწერია, საჭიროებს ხელისუფლების მხრიდან, მოდი ასე დავარქვათ, ახალგაზრდული პოლიტიკის შექმნას. Ახლა უცებ გამახსენდა და თავში ამომიტივდა 1997 წელს, როცა მე ახალგაზრდა ვიყავი და ამ ადამიანების ასაკის, მაშინ დავწერე წიგნი პატარა ესეთი, საქართველოს თანამედროვე ახალგაზრდობა, და იქ მქონდა სურვილი იმის და ალბათ მჯეროდა და ამიტომ მქონდა ეს სურვილი, რომ სულ რაღაც, არ ვიცი, 10 წელიწადში ალბათ საქართველოს ახალგაზრდობას ექნებოდა ის შესაძლებლობა, რომ საკუთარ ქვეყანაში დამკვიდრებულიყო და საკუთარი საქმე ეკეთებინა. მაგრამ 1997 წლიდან ბევრი წელი გავიდა და დღეს აგერ 2022 წელია. სამწუხაროდ პრობლემა ისევ დგას. ყველა ხელისუფლებას მიმართავ. გადახედეთ სოფლიო პრაქტიკას, როგორ და რა გზებით უდგას გვერდით სახელმწიფო საკუთარ ახალგაზრდობას. რა თქმა უნდა, იმ ღირსეულ ნაწილს, რომელსაც არ ეზარება არც სწავლა, არც განათლება, არც სპორტი და არც საკუთარი ქვეყნისთვის სამსახური. მე ბესო ჩუბინიძე ვარ, ჟურნალისტი. ეს ტელეკომპანია სეზონია, გადაცემით სტალინი. მომავალ კვირადღემდე გემშვიდობებით. Разрешите за светлое будущее народу в ее борьбе против войны. Что лучшие дивизии врага за сохранение мира. И лучшие части его эти уже разбиты.